სასტუმრო თბილისი მარიოთში პროფესიული განათლების სფეროში კერძო სექტორის ჩართულობის თემაზე კონფერენცია მიმდინარეობს განათლების მინისტრის რმით. კონფერენციის მიზანი კერძო სექტორისთვის პროფესიული განათლების განვითარების გრძელვადიანი სტრატეგიის გაცნობა. ხონისეების ფარგლებში სახელმწიფო და კერძო კოლეჯის წარმომადგენლები დამსწრეებს დამსაქმებლებთან ურთიერთობისა და პროფესიულ განათლებაში მათ ჩართულობის მაგალითებს წარმოუდგენენ. ამ სტრატეგიის ფარგლებში კონკრეტულად მილენიუმის ფონდის წარმომადგენლებთან ერთად შემუშავდა კერძო სექტორის ჩართულობის სქემა და სტრატეგია. ბიზნესი აუცილებლად უნდა იყოს დაინტერესებული განათლებით. ეს არის უბრალოდ ერთ-ერთი გზა და ერთ-ერთი ნაწილი მთელიანი განათლების სისტემის, სადაც ბიზნესი უნდა მონაწილეობდეს. პროფესიული განათლება ემსახურება სწორედ ამ კერძო ბიზნესს. უნდა პასუხობდეთ კერძო მეწარმეებისას, ვთქვათ, მოთხოვნილებებს, თუ რა სპეციალობები სჭირდებათ, იმ ადამიანების საჭიროებებს, რომლებიც დღესდღეობით საჭიროებენ, ვთქვათ, კვალიფიკაციის, ვთქვათ, გაუმჯობესებას ან შეცვლას დღევანდელი მოთხოვნებიდან გამომდინარე.